მოგესალმებით ქრისტეს მიერი სიყვარულით, მეგობრებო, მოყვასო, ნათესავებო, გაგაძლიერო ღმერთმა, მშვიდობა მოგცეთ ოჯახში, გარემოში, სოფელში, ქალაქში, სამშობლოში. ყველაფერი იქნება კარგად, ოღონ ჩვენ გაუმრავლდეთ, ოღონ ჩვენ გაუბევრდეთ და ვიყვეთ 10 მილიონიანი ქართველი ერი, ერთიანი და ძლიერი. ეს არის ყველანაირი წარმატებისა და ყველანაირი გამარჯვების წინაპირობა. ვიწყებთ გადაცემათა ციკლს სახელწოდებით ამქვეყნიური სამოთხე და ეს იქნება აი ამ წიგნის განხილვა, ჩამოყალიბება. მე და ჩემმა მეგობარმა გულანთებულმა ქართველმა გიორგი გეგა ხვედელიძემ დავწერეთ ეს წიგნი, შევქმენით ეს წიგნი გასული 1 წლის განმავლობაში და აი ღვთისწყალობით გამოვეცით. 10 წლის ნაფიქრია ეს, 10-12 წლის ნაფიქრია, მაგრამ განსაკუთრებული ინფორმაცია, განსაკუთრებული წყალობა მოგვეცა აი ამ ბოლო 1 წლის განმავლობაში. სანამ ჩვენ ამ წიგნის წერას დავიწყებდით, შევხვდით, ვითათბირეთ, ვიმუსაიფეთ, ვიმჟელეთ დედა უნივერსიტეტის ეზოში წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ეკლესიის მიმდებარედ და ეკლესიაში. და მადლობა ღმერთს, რომ აი სულ რაღაც ერთ წელიწადში ესოდენ დიდი მოცულობის წიგნი, 100 გვერდიანი აი ამ ფორმატის წიგნი დავწერეთ, რომელსაც ახლავს 480-485 ილუსტრაცია. მე პირველ რიგში სანამ წიგნზე დავიწყებ საუბარს და სანამ წიგნს ვინმე გადაშლის, მინდა ვთქვა და ეს წიგნსაც აწერია გარეკანზეც და წინა სიტყვაობაშიც, რომ წიგნი დაწერილია იმ ადამიანებისათვის, რომელთაც წამთ ჯერათ ის, რაც წერია წმინდა წერილში, ძველახთქმასა და შესაბამისად არეპარებათ არაფერში ეჭვი. თუ ადამიანს ეჭვი ეპარება, მას უმჯობესი არ წაიკითხოს, კარგად გამიგეთ და მე მაგ ძალიან დიდ პატივს ვცემ, ძალიან მინდა რომ რა თქმა უნდა დაიჯერონ წმინდა წერილის. ეს ყველა ქრისტიანს გვინდა, რომ ყველა მირწმუნოს წმინდა წერილის. მაგრამ თუ მათ არ ჯერათ, აზრი არ აქვს, ვერ გაიგებენ, ვერ ჩაწვდებიან და საფუძველსაც ვერ იპოვნიან. ასევე მინდა იმ ადამიანებს თხოვო, რომ ნუ წაიკითხავენ და ნუ მოგვისმენენ, ვინც ფიქრობს, რომ მხოლოდ დღევანდელი საქართველოა, დღევანდელი საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორია საქართველო და მაგალითისათვის ისეთი კუთხეები, როგორიც არის ტაო, კლარჯეთი, კოლა, არტაანი, სასპირეთი, კარი, ფასიანი, ზანეთი, ჭანეთი, ქალდეა, იგივე ჩრდილო კავკასია, პირიქითა კავკასიონი, მტკვარარაქსის შესართავი და ასე შემდეგ, ჩვენი მიწები არ არის და ზოგი მავანი ისე განიცდის, რომ ჩვენ რაღაც აღმოჩენა მაგალითისათვის ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე გაგვაქვს ან ტრაპიზონის მიმდებარე ტერიტორიაზე გაგვაქვს, თითქოს ეს საქართველოდან გატანილი ფასეულობაა. კიდე ერთხელ გეუბნებით, ჩვენ აქ ვცხოვრობთ დასაბამიდან, წარღვნის მერე ვცხოვრობთ აქ და ეს ვრცელი ტერიტორია ქართული მიწა არის, დღევანდელ საქართველოზე 5 ჯერ დიდი. ნუ ამაზე მერე ვისაუბრებთ და მერე ვიმჯელებთ და მერე ჩავუწვდებით ყველა დეტალს და ყველა მიმართულებას. პირველ რიგში საიდან დავიწყოთ კვლევა ჩვენი მთავარი არსისა, მთავარი სიტყვისა. ეს არის კვლევა და ძებნა ამქვეყნიური სამოთხისა, როგორც ბიბლიაში წერია, როგორც დაბადებაში წერია, ბიბლიის პირველ თავში როგორც წერია, არსებობდა დედამიწაზე ამქვეყნიური სამოთხე, სადაც ცხოვრობდნენ ადამი და ევა, პირველი ადამიანები.
ნებისმიერ ჩვენთაგან შეუძლია მივიდეს და ნახოს საეკლესიო კალენდარზე გარკვევით წერია. Ну, დასაბამიდან დღემდე 7622 წელი. Ну, რას ნიშნავს ეს? ადამიანის გაჩენიდან, ადამიანის გაჩენიდან გასულია სულ რაღაც 76 საუკუნე. Сул рагац. Диахат сул рагац, იმიტომ რომ ეს 76 საუკუნე 7600 წელი. ზღვაში წვეთია იმ უცნაურ გაუგებარ ფრაზასთან შესაბამისობაში, რომ თითქოს და კაცობრიობა, თითქოს და ადამიანი, თითქოს და მოაზროვნე, იარაღის მკეთებელი, იგი ისე ვიმეორებ ადამიანი 2 მილიონი წლის არის, 3 მილიონი წლის არის, 5 მილიონი წლის არის და იმისი წინაპარი კიდე 10 მილიონი წლის არის და იმისი წინაპარი კიდე არქეოპტერიქსი იყო ან ამება ან ინფუზორია. ეს რაღაც დონეზე შეურაცხყოფა თუ ჩემი შეურაცხყოფა არა, იმ დიდი გონებების შეურაცხყოფა, ვისიც ამაყობს კაცობრიობა. წერანაც ვახსენე და იგივეს ვიმეორებ, რომ იყო ესეთი დინებები, რა თქმა უნდა, რომ ადამიანებისათვის გონება დაებნიათ და დღევანდელი საქართველოს გარე ტერიტორიებისათვის არაქართული მიწები ეწოდებინათ. არ იყო ესეთი სწავლებები თითქოს და იქ მაცხოვრებელი ადამიანები სულ რაღაც 7, 8, 9, 10, 12 საუკუნის წინ გახდნენ ქართველები, შემოვიდნენ ქართულ კულტურაში, მიიღეს ქართული ენა, გახდნენ ქართული მართლმადიდებლური 60 ქულ ეკლესიის შვილები და წევრები და მანამდე სხვა ხალხი იყვნენ. ეს ნამდვილად წარმოიდგინეთ, როგორი მიუღებელია ჩვენთვის ახლა ვიღაცამ რომ თქვას, რომ მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე საუკუნეში სიტყვაზე იგივე აღმოსავლეთ კახეთში, სადაც დღეს საინგილოა, იგივე მაგალითისათვის ტაოკლარჯეთში, სადაც დღეს იშხანის საოცარი ეკლესია, იგივე კოლაში, რომელიც მტკვრის სათავეა, იგივე ტრაპეზუნთაში, სადაც დღესაც ქალდეა და უამრავ ადამიანს ნახავ, რომ ამბობს, რომ ქალდეველი ვარ და ასე შემდეგ. ვთქვათ, რომ თითქოს არ ცხოვრობდნენ ქართველები 15, 17, 20, 25 საუკუნის წინ. საიდან დავიწყოთ ამ ქვეყნიური სამოთხის, ანუ ედენის ბაღის ძიება? ეს უნდა დავიწყოთ ბიბლიის გეოგრაფიით. ეს მეცნიერება ერთ-ერთი მიმართულებაა, ბიბლიური არქეოლოგია, ბიბლიური გეოგრაფია. ასევე უნდა დავიწყოთ ეტიმოლოგიის და ტოპონიმიკის გამოყენებით. ასევე ცოცხალ ენათაგან დედამიწაზე ყველაზე ძველი ძველი და ჩვენი საკუთარი ქართული ენის მეშვეობით. ხოდამ ერწმუნებით ახლა, რომ ქართული ენა არის გასაღები ყველა შიფრისა, ყველა საიდუმლოსი, რომელიც არის ამ სამყაროს ყველაზე დაფარული. დამეთანხმებით. ამაზე ან მერე ვისაუბროთ, ან სხვებმა ისაუბრონ, ვინც გაცილებით არის ჩემზე ჩახედული და მე მაოცებს ზოგი ჩახედულობა ქართული ენის ფასეულობებში და სიძველეებში. ასევე როგორც ჩამოთვალე, ბიბლიურ გეოგრაფიასა და არქეოლოგიასა და ტოპონიმიკასა და ქართულ ენას დაუმარტოთ მარტივი ლოგიკა. მარტივი ლოგიკა, მარტივი მსჯელობა დედამიწაზე 22-23 ძირითადი მიმართულება მეცნიერების და მეცნიერების ყველა დარგი აბსოლუტურად ერთმანეთს ეპაექრება, რომელია მეფე და ვერავინ ვერ თანხმდება, რომელია მეფე. და ყველა 22-ვე თანხმდება, რომ დედოფალია ლოგიკა. ლოგიკა ანგრევს მათემატიკურ ტაბულებსაც, ხო? ფიზიკასაც ჯაბნის, ზუსტ მეცნიერებებსაც კი ჯაბნის ლოგიკა. ასე რომ წავყვეთ ლოგიკას. ასევე მე მაქსიმალურად შევეცდები
უნდა მაქსიმალურად ნაკლებად ან თითქმის არ გამოვიყენებ ჩვენ საუბრებში და არც ამ წინგში გამოგვიყენებია ღვთისმეტყველება, როგორც ასეთი, როგორც მეცნიერების დარგი. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ბიბლიური გეოგრაფია, ბიბლიური არქეოლოგია და ამ მიმართულებით ძიება. მაგრამ მე მინდა დასაწყისისთვის უდიდესი ღვთისმეტყველის, ალბათ ყველაზე დიდი ღვთისმეტყველის. მაი მისნაირი ღვთისმეტყველები არიან, რა თქმა უნდა, მაგრამ მასზე დიდი ღვთისმეტყველი ალბათ არ არსებობს. ეს არის იოანე ოქროპირი და მისი სიტყვები. მისი სიტყვები. იოანე ოქროპირის განმარტება, დაბადება, თავი მეორე, მუხლი 8, 9, 10, 11, 12, 13, 14. ეს არის ის მუხლები, სადაც განსაზღვრულია გეოგრაფიულად, ტერიტორიულად, თუ სად მდებარეობდა დედამიწაზე არსებული დასაბამისეული ამქვეყნიური სამოთხე. იოანე ოქროპირი განმარტავს თავის ჰომილიებში, ესე აქვს განმარტებული. შესაძლოა ისინი, ვინც საკუთარი სიბრძნიდან გამომდინარე საუბრის მოყვარულნი არიან, არც კი უშვებენ იმას, რომ მდინარენი მართლაც მდინარენი არიან, ან რომ წყლები ნამდვილად წყლებია, და არწმუნებენ, ვისაც გადაწყვეტილი აქვთ მათი მოსმენა, რომ მდინარეთა და წყალთა სახელის ქვეშ წარმოედგინონ რაღაც სხვა. მაგრამ ჩვენ გთხოვთ, ნუ დავუგდებთ ყურს იმ ადამიანებს. გავემიჯნოთ. გავმიჯნოთ მათგან ჩვენი სმენა და გუჯეროდეს საღვთო წერილისა და მიუყვეთ, რაც მასშია ნათქვამი. და რა არის ნათქვამი აი ამ კონკრეტულ, ანუ ამ ქვეყნიურ სამოთხეზე, ანუ ედემის ბაღზე, ბიბლიაში, დაბადებაში. ავიღოთ თანამედროვე ქართულით 2015, 2009, 2012 წლებში გამოცემული, საპატრიარქოს მიერ გამოცემული თანამედროვე ქართულ ენაზე ძველი აღთქმები. მასში წერია, ანუ ვიმეორებ, თქვენც შეგიძლიათ გადახედოთ: დაბადება, თავი მეორე, მუხლები მერვე, მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე, მეცამეტე, მეთოთხმეტე. უფალმა ღმერთმა ბაღი გააშენა ედენში, აღმოსავლეთში და დასვა იქ ადამი, რომელიც გამოსახა. მეათე მუხლი: მდინარე მოედინება ედემის ბაღის მოსარწყავად, ედემიდან. მერე იტოტება და იქმნება ოთხი ნაკადი. მეთერთმეტე: ერთის სახელია ფიშონი, იგი გარს უვლის ხავილას ქვეყანას, სადაც ოქროა. მეთორმეტე მუხლი: კარგია იმ ქვეყნის ოქრო, იქ არის ანთრაკიც, ზურმუხტის ქვაც. მეცამეტე: მეორე მდინარის სახელია გიხონი, იგი გარს უვლის მთელს ქუშის ქვეყანას. მესამე მდინარის სახელია ხიდეკელი, იგი ჩაუდის აშურს. მეოთხე მდინარია ფერათი. როგორც მოგახსენეთ, ეს იყო ახალი, ძველი ქართულიდან, შეიძლება ძველი ებრაულიდან, შეიძლება ძველი ბერძნულიდან, შეიძლება სხვადასხვა ენოვანი ბიბლიებიდან ნათარგმნი ქართულ, ახალ ქართულ ენაზე ამონარიდი ძველი აღთქმიდან. მოგეხსენებათ, ბიბლია ყველაზე მრავალტირაჟიანი წიგნია და ყველაზე მეტენაზია ნათარგმნი. ჯერ მარტო ჩვენ ქართველებს რამდენი ვერსია გვაქვს, ხო, ბიბლიის დაწყებული მცხეთური ხელნაწერიდან, აი დასრულებული იმ ბიბლიებიდან, რომლებიც ახლა გამოიცემა ჩვენს დროში 21 საუკუნეში. ასევე წარმოიდგინეთ ზოგიერია, სადაც ახლა პირველ ენა, სადაც პირველად ითარგმნება იმათ ენაზე ბიბლია. ზოგს 3-4 ვერსია, ზოგს 10, ვინც ჩვენაირი ან ჩვენსავით, ან თითქმის ჩვენსავით ძველი ერია და
ძველი ენა. ეს კი გახლავთ უკვე მცხეთური ხელნაწერიდან იგივე ნაწილი, ანუ დაბადება, მუხლები, მერვე, მე-14. მისი ავტორია მოგეხსენებათ გიორგი მთაწმინდელი, ჩვენი ერთ-ერთი მამა, გადამრჩენი. შეიძლება ითქვას ქართველი ერის გადამრჩენი, ქართველი ერის აზროვნების, ცნობიერების და მრავალმხრივ გადამრჩენი, ამაზე მერე ვისაუბროთ. დაბადება მეორე თავი, მუხლები 8-14. და დაასხა ღმერთმან 60 ედემისა აღმოსავლით და დადვა მუნ კაცი, რომელ შექმნა. ხოლო მდინარე გამოვალს ედემით მორწყვად 60-ისა, მერე განიყოფის 4 თავად. სახელი ერთისა ფისონ, იგი არც რომელი გამოვალს, რომელი გარემოივლის ყოველსა ქვეყანას ევლატისასა, მუნ სადა იგი არს ოქრო, ხოლო ოქრო მის ქვეყნისა კეთილ, მუნ არს ანთრაკი და ქვაი იგი კაპოეტი. და სახელი მდინარისა მეორის გეონ, ეს გარემოივლის ყოველს ქვეყანასა ეთიოპიისასა. და მდინარე მესამე ტიგრისი, ესე ვალს წინაშე ასურეთსა, ხოლო მდინარე მეოთხე ევფრატი. აი ამ ექვს მუხლში ჩვენ მოცემული გვაქვს 8 საკუთარი სახელი, 8 ტოპონიმი, 8 ეტიმოლოგია და ასევე რამდენიმე მნიშვნელოვანი და საყურადღებო იგივე საკუთარი სახელი, იგივე ზმნიზე და იგივე ზმნა და ასე შემდეგ. შესაბამისად ჩვენი ძიების კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ობიექტი იყო აი ეს 8 სიტყვა, რომელიც მოსეს დროში მოგეხსენებათ, მოსე არის ავტორი დაბადების პირველი 4 წიგნისა. მოსე არის რძულის დამდებელი, უდიდესი ადამიანი, მან ყველაფერი იცოდა და გავიმეორებ, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველა ვიცით, რომ მოსე ცხოვრობდა 33-32 საუკუნის წინ. შესაბამისად, რა პერიოდია, რა დროა ეს? როცა იგი ეგვიპტეშია, როცა მას ეგვიპტიდან გამოყავს თავისი ხალხი, სხვადასხვა მონაცემებით 1.5 მილიონიდან 4 მილიონი ადამიანი გამოიყვანა ეგვიპტიდან და მოდის აღქმულ მიწაზე. ეს ის დროა, როცა აქ ჩვენ სამშობლოში არის აყვავებული აიეტის ქვეყანა. 33-34 საუკუნის წინანდელი ამბავი, ხო? როცა აქ ჩვენს ქვეყანაში არის აყვავებული ქვეყანა სახელად დაიენი, დიაოხი. რადგან ჩვენ უკვე მივედით აი ამ სიტყვების განხილვაზე, ტოპონიმებზე, შესაბამისად მოდით ჩამოთვალოთ, რა სიტყვებს ვეძებთ და რა სიტყვებს პოულობთ და შემდეგ უკვე შემდეგ გადაცემაში ვისაუბროთ თითოეულზე. ესე იგი, თავიდან რომ განვიხილოთ ჩვენი საკვლევი 6 მუხლი დაბადებისა, ჩვენ გვაქვს პირველი ეტიმოლოგიური ტოპონიმური სახელი ედემი, ედენი. შესაბამისად, ზოგი მკვლევარი, რა თქმა უნდა, ჩვენ მათ კატეგორიულად არ ვეთანხმებით, ზოგი მკვლევარი ფიქრობს, რომ ედენი არის წამოსული ებრაული სიტყვიდან ყადენ, რაც ნიშნავს ნეტარებას, რაც ნიშნავს სიამოვნებას, ნუ უფრო ნეტარებას. ჩვენ ამას კატეგორიულად არ ვეთანხმებით,
და აი ვეთანხმებით თანამედროვეობის ერთ-ერთი დიდი მეცნიერის ბატონი გია კვაშილავას აზრს, რომ ედენი არის მხარე. ამაზეც მერე ვისაუბროთ, ანუ ედენი არის ჩვენი აზრით ტოპონიმი. როგორც წერია ედემში, ედენში იქნა გაშენებული ღმერთის მიერ ამ ქვეყნიური სამოთხე. შემდგომ ჩვენ გვაქვს მეორე შემდეგ მუხლში ნახსენები, რომ ედემით, ანუ ედემიდანვე და არა სხვა მხარიდან გამოდის ბაღის მოსარწყავად მდინარე და გაიყოფა იგი ოთხ თავად. თავი არის ყოველთვის სათავე. თავი არის ყოველთვის დასაწყისი, ყველაფერი თავიდან იწყება, არაფერი არ იწყება ბოლოდან. მე-11 მუხლში ჩვენ გვაქვს ნახსენები სიტყვა ფისონი, ფიშონი. ეს არის პირველი მდინარე, რომელიც მოივლის ქვეყანას, ხავილას ქვეყანას, გარე მოივლის ხავილას ქვეყანას. ზოგან იგი არის ნახსენები როგორც ხავილა, ცხეთურ ხელნაწერში იგი არის ნახსენები როგორც ევლატი. ესე იგი ჩვენ უნდა ვეძებოთ და ვიპოვოთ სად იყო ხავილას ევლატის, და მეთანხმებით რომ ეს ერთი და იგივე ასოთა წყობისა და ფუძის სიტყვა, ვიპოვოთ ევლატი ანუ ხავილა, ვიპოვოთ ასევე ოქრო, რომელიც ძალიან ბევრია ამ ქვეყანაში, და ამ ქვეყნის ოქრო როგორც მე-12 მუხლში გვაქვს ნახსენები არის ძალიან კარგი. ასევე იქ არის ანთრაკი, ვიპოვნოთ რას ნიშნავს ანთრაკი, რა არის ანთრაკი. ვიპოვოთ კაპოვეტი, რას ნიშნავს კაპოვეტი, როგორც ამას გვთავაზობს და გვიხსნის გიორგი მთაწმინდელი. მე-13 პუნქტში გვაქვს ნახსენები მდინარე გიჰონი, მდინარე გეონი, რომელიც ასევე ედემიდან გამოდის, ედენიდან გამოდის, ედემის ბაღიდან გამოდის და გარემოივლის, როგორც ფიშონი გარემოივლის ევლატის ქვეყანას, იგივე გეონიც გარემოივლის აუღონც უკვე ქუშის ქვეყანას. ქუშის ქვეყანა არის ნახსენები ებრაულ ვარიანტებში ძველი აღთქმისა, სხვადასხვა ვარიანტებში ძველი აღთქმისა, ახალ ქართულ თარგმანებში ძველი აღთქმისა, ხოლო გიორგი მთაწმინდელს აქვს ნახსენები ქვეყანისა ეთიოპიისასა. ეს უკვე ორი სხვადასხვა სიტყვაა, მაგრამ ორივე ერთ ქვეყანას ნიშნავს, ანუ იმ ხარეს, რომელსაც მოივლის მდინარე გიჰონი. და მდინარე მესამე არის ტიგროსი, რომელიც ვალს წინაშე ასურეთსა. ქართულ თარგმანში გვაქვს ჩაუდის ასურეთს. ну ასურეთიც ვიცით რომელია, ტიგროსიც ვიცით რომელია. მეოთხე მდინარე ევფრატი. ესე მარტივად არის ევფრატი ნახსენები და დახასიათებული. ეხლა მე რო პირველი გადაცემა დიდი არ გამოგვივიდეს, მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ჩვენმა ჯგუფმა, ჩემი და გეგას თაოსნობით, აღმოვაჩინეთ სად იყო ამ ქვეყნიური სამოთხე, ედემის ბაღი, ანუ დაიენის ქვეყანაში. ანუ ვამბობ პირველ სიტყვას, პირველ წინადადებას, რომ ედემი არის დაენი, ედენ დაენ. შესაბამისად მოსე მიცოდა რომ არსებობდა ზემო ზღვებთან, ზემო მხარეში საოცარი ქვეყანა დაიენი, იგივე დიაოხი, იგივე ტაოხი, იგივე ედენი, დაენი ედენია, ედენი დაენია. შესაბამისად და ჩვენ ვიპოვეთ დაენის ქვეყანაში, ტაოში, ტაოკლარჯეთში, უფრო ზუსტად ვიტყვი სასპირეთში, ბაგრატიონთა მამულში, ის ადგილი, საიდანაც სათავეს იღებენ დღესაც კი ამ ოთხი მდინარიდან რამდენიმე, და წარღვნამდელ პერიოდში იღებდა სათავეს ოთხივე მდინარე: მდინარე ჭოროხი,
ანუ აკამფსისი, ანუ ფიშონი, ანუ ფშანი, მდინარე გიჰონი, ანუ არაქსი, მდინარე ევფრატი და მდინარე ტიგროსი. ეს იქნება ჩვენი თემის, ჩვენი გადაცემათა ციკლის დასაწყისი. მეც დღევანდელი გადაცემით აღარ დაგღლით, დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, გამრავლდით, გავონიერდით, გაძლიერდით. ყველაფერი იქნება კარგად, როგორც ჩვენ ვიყვეთ ერთად, ვიყვეთ ერთიანნი და სათნონი მოყვასისადმი. მშვიდობა გქონდეთ.